თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. მოგესალმებით, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით ჩვენ სტუმართან ერთად. ჩვენ შემოგთავაზებთ წელ ინტერვიუს ისრაელის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩთან, ჰადას მეიცადთან. დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და დღეს იწყებთ ჩვენთან ერთად. მოდით დავიწყოთ შალომით და მშვიდობა უსურვოთ ისრაელს, საქართველოს და მთელ მსოფლიოს. Thank you very much. Thank you for having me this morning, Tiona. I'm very happy to be on your show. And, amen. Let's hope that 2024 will bring peace to Israel, to this region, all over the world. I think we need it very much. თეიკო, დილამ შვიდობისა პირველ რიგში უღმესი მადლობა მასპინძლობისთვის და ნამდვილად გეთანხმებით. იმედია 2024 წელი მოგვიტანს მშვიდობას, როგორც ისრაელს, ისევე ამ რეგიონს და მთელ მსოფლიოში. საქართველოს პარლამენტში გუშინ საქართველოს პარლამენტმა და ისრაელის საელჩომ ჰოლოკოსტის მსხვერპლთა ხსოვნის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ერთობლივი ღონისძიება გამართა და გარდა იმისა, რომ ეს არის თითქმის 80 წელი გავიდა ძალიან მძიმე ფურცლებიდან, ისტორიის ფურცლებიდან, თქვენ აღნიშნეთ გუშინ, რომ აუცილებლად უნდა ყველაფერი იყოს გაკეთებული იმისათვის, რომ აღარასოდეს არ იყოს ცარიელი ლოზუნგი და მიუხედავად ჩვენი დიდი ძალისხმევისა ჰოლოკოსტის უარყოფა და ანტისემიტიზმი ისევ აქტუალურია და ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ამ დღის ხსოვნა შესაბამისმა ცოდნამ და გამოცდილებამ ხელი შეუწყოს ჩვენი მომავალი თაობებისათვის უკეთესი საზოგადოების შექმნას. რა უნდა გაკეთდეს ამისთვის? So what exactly we have to do so that next generation will have better awareness of that to have be immune against anti-Semitism and all kinds. Thank you very much. First, I want to say that 3 years ago, the parliament in Georgia decided to incorporate the International Holocaust Remembrance Days as part of Georgia's official calendar, and this is extremely important. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ 3 წლის წინ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ საქართველოს პარლამენტმა ოფიციალურ თარიღად აღიარა ჰოლოკოსტის მსხვერპლთა საერთაშორისო ხსოვნის საერთაშორისო დღე და ეს ძალზედ მნიშვნელოვანია. And the memorial that we had yesterday, together with the parliament, led by the speaker of the chairman of the parliament, it tells a lot about Georgia's official commitment to fight anti-Semitism and to ensure that the lesson of the Holocaust will be learned. ასევე ის ფაქტი, რომ გუშინ ერთობლივად პარლამენტთან ერთად ჩავატარეთ ღონისძიება, რომელსაც უძღვებოდა პარლამენტის თავმჯდომარე ბატონი პაპუაშვილი, მეტყველებს საქართველოს ოფიციალურ დამოკიდებულებას ამ დღის მიმართ და თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამ ხსოვნის და გამოცდილების შენარჩუნება. What we have to do in order to ensure that those lessons will be, really inscribed on the heart and the mind of everyone is first we need to learn about the Holocaust. We need to continue the learning, not just the students, but all of us as well as a student. We have to invest more in education. პირველ რიგში მე ვიტყოდი, რომ ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ გავაგრძელოთ სწავლა ამ მოვლენის შესახებ. ჰოლოკოსტზე უფრო მეტი ვისწავლოთ, არა მხოლოდ სკოლაში, არამედ ზრდასრულებმაც უფრო კარგად გავიგოთ ეს ფენომენი რა იყო და რაც პირდაპირ ზედაპირზე დევს, მოკლედ რო ვთქვათ, ეს არის განათლება. We already started some cooperation with the Ministry of Education and Yad Vashem, which is the Center for Holocaust Studies, and we are hoping to continue this year. At the end of the day, my wish, my hope is that every student, every high school student in Georgia will study about the Holocaust, and I want to add, not because it's not a Jewish thing. The magnitude of the Holocaust affected all humanity, and you need to learn about the Holocaust and the danger that anti-Semitism and other forms of hatred pose to any society in order for us to do better in the future. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ გასულ წელს ჩვენ განათლების სამინისტროსთან ერთად ჩავატარეთ ერთობლივი სემინარები, რომელიც ემსახურებოდა სკოლებში ჰოლოკოსტის შესახებ ცნობიერების ამაღლებას და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ამას გავაგრძელებთ შემდეგ წელსაც.
ეს მნიშვნელოვანია არა მხოლოდ იმიტომ, რომ კონკრეტულად შევისწავლოთ, რომ აი ებრაელ ხალხს რა მოუვიდა და რასის ასტიკის წინაშე დავდექით. ზოგადად უნდა შევხედოთ, რომ ადამიანები დისკრიმინაციასა და ზიზღს თუ აყვება, რა კატასტროფულ წარმოუდგენელ შედეგებამდე შეიძლება მივიდეთ. And if I may tell you one last sentence. When we compare between 2022 to 2023, we have seen a rise of 235% in the number of anti-Semitic events, incidents, either verbal or physical, all over the world. An increase of 235%, which is off chart, off any chart. I think that we have to be very careful and to be very aware of the difference between legit political criticism or disagreement with the policies of the state of Israel and between anti-Semitism. And I think that too many people all over the world are trying to pretend to be political critics, while in fact what they are preaching for is anti-Semitic. მე ვფიქრობ, მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ აი თუნდაც ამ ბოლო მოვლენებს რო თავი დავანებოთ 2022 და 2023 წლებში რა ხდებოდა. ეს იყო ძალიან სახეზე გვქონდა უკვე ძალიან დიდი ზრდა ანტისემიტიზმის. კონკრეტულად 2022-დან 2023-მდე 235%-ით გაიზარდა ანტისემიტური მოტივებით ჩადენილი დანაშაულებები. ეს უკვე მეტყოლებს იმაზე, რომ აი რაღაცა ნიადაგისავით, ფონისავით მზადდებოდა. და აქვე მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ გავაკეთოთ მკაფიო განსხვავება, რომ ისრაელის პოლიტიკის კრიტიკა და ასე შემდეგ, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა სახელმწიფოს პოლიტიკის კრიტიკა, ეს ჩვეულებრივი ლეგიტიმური თემაა და ამას ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში აკეთებენ. მაგრამ უნდა განვასხვაოთ, რომ რა არის ანტისემიტიზმი, ანუ არ უნდა აგვერიოს ანტისემიტიზმში, როდესაც ისრაელს უფრო მეტ სტანდარტს და ებრაელ ხალხს უყენებენ, ვიდრე სხვა დანარჩენს. და ისრაელის ოფიციალური პოზიცია, აი დღეს კეთდება ხო განცხადებები, რომ ეს ბრძოლა გაგრძელდება ხამასის სრულ ლიკვიდაციამდე. მაგრამ გარდა იმისა, რომ ეს ბრძოლა მიდის ფიზიკურად, ხო, პრინციპში ომის რეალობის წინაშე ვდგავართ ჩვენ, კიდევ ერთი ბრძოლა მიდის საზოგადოებრივი აზრის მიმართულებით, საზოგადოებრივი აზრის манипуляცია ხდება, ხო, სხვადასხვა არხების დახმარებით და საშუალებით, პრინციპში რამდენიმე ფრონტზე მიმდინარეობს ეს ბრძოლა და აი როგორი არის ჩვენ ვთქვით ისრაელის ოფიციალურ პოზიციას, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ ქალბატონმა ელჩმა გითხრა ამის შესახებ, რა ხდება დღეს, სად გადის აი ის ზღვარი. So we know the position of Israel from the officials that the war will continue until the Hamas threat will be eliminated. But this is like actual physical another war, like in public opinion, and what is the strategy? And this is another different war, like hybrid war. Thank you for this question. The strategy is very clear. The strategy is to be transparent, to speak the truth, and to share. This is what the state of Israel has been doing since the beginning of this war. Ну, ერთადერთი სტრატეგია რაც შეიძლება გქონდეს ამ შემთხვევაში, ვიყოთ გამჭირვალე, ვთქვათ სიმართლე და რაც შეიძლება მეტ მივაწოდოთ ეს ინფორმაცია. We are living, the whole information war that we are also experiencing, not only in this war between Israel and the Hamas, but we have seen it in Russia and Ukraine. We have been seeing it for the last 5 or 10 years on the rise. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს საინფორმაციო ომი ეხლა არ დაწყებულა, რასაც ჩვენ ეხლა უყურებთ და სხვა ომებშიც, მაგალითად რუსეთ-უკრაინის და ასევე სხვა ომებში ვხედავთ, რომ საინფორმაციო ომი ყოველთვის It presents several challenges. First, the fact that everything has to be simplified very much for a sync. It has to be a tweet, it has to be a sync, and there isn't room for a much more complicated or nuanced situation.
ერთ-ერთი გამოწვევა რაც ამ ომში არის, რომ ყველა სურს რაც შეიძლება გაამარტივოს ეს ყველაფერი, იქნება ეს სოციალური მედია თუ სხვა წყაროები და არ რჩება რეალურად სივრცე, რომ ის საკითხი რაც უფრო რთულია, სრულფასოვნად მოხდეს მისი განმარტება, განხილვა. Second, there is a lot of fake news and disinformation, and we are seeing it also in this war. We are seeing fake pictures coming from Syria or from AI that are being presented to the world as horrors in Gaza, which has nothing to do with the situation in Gaza. ასევე ბევრი fake news-თან აქვს საქმე, რომელიც ინფორმაცია შეიძლება მოდიოდეს სხვა წყაროდან, სხვა ადგილიდან, ლოკაციიდან და წარმოდგენილია როგორც იმ კონკრეტული შემთხვევის ინციდენტი. And we also know that some countries are running different technical measures in order to influence disinformation war. და ჩვენ ვიცით, რომ კონკრეტული ორგანიზაციებს ტექნიკური აღჭურვილობით მთელი ინფრასტრუქტურულად მომართული არიან, რომ ეს საინფორმაციო ომი აწარმოონ. So what do? We tell the truth. We come out, whether it's a spokesperson of the IDF, whether it's the spokesperson, each and every ambassador all over the world, and all the we are coming out and we are telling it for what it is. By the way, we are also acknowledging and telling when Israel is making mistakes, when there is uncertainty. We are coming and we are also sharing a lot of intelligence. I mean, we are. ჩვენ გვაქვს ერთადერთი გზა, რომ იმ ინფორმაციაზე და ფაქტებზე დაყრდნობით, რაც ჩვენ გვაქვს, გავაკეთოთ განცხადებები, იქნებიან ეს ელჩები თუ ჩვეულებრივად მედიასთან ურთიერთობის წარმომადგენლები, იგივე ცახალის სამხედრო ძალების ისრაელის. მათ შორის, როდესაც ეს ჩვენს ხელთ არსებული წყაროები და ინფორმაცია გვაძლევს იმის საფუძველს, ვთქვათ, რომ ჩვენ დაუშვით შეცდომა, ამ შემთხვევაშიც ჩვენ ამ შეცდომას ვაჟღერებთ. I can also say that the war is not something that can be understood or explained in 200 characters. And if somebody is taking a real interest of what is taking place in Israel with a Palestinian, I can advise him to go deeper than just to learn about the situation from, a verbal exchange on a limited social media by short videos of people that are living in the other part of the world. რა თქმა უნდა, ომი არ არის ისეთი მარტივი რამ, რაც შეიძლება ორი სიტყვით ახსნა. და ზოგადადაც თუ ისრაელის და პალესტინის ისტორია აინტერესებს ვიღაცას, ცოტა უფრო ღრმად უნდა წავიდეს ამ კვლევაში და ინფორმაციის მოძიებაში, ესე მარტივად. ზედაპირულად არ უნდა ხდებოდეს ინფორმაციის მიღება. აქვე ვკითხავ, ქალბატონმა ელჩმა აღნიშნა, რომ ისრაელი მზად არის პოლიტიკური კრიტიკისთვის, მაგრამ მკვეთრად გამიჩნდა, რა არის ანტისემიტური განცხადებები და რა არის განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებები. რამდენად მზად არის დღეს ისრაელი, რომ მიიღოს, თქვათ, კრიტიკა, რეკომენდაციები, თქვათ, განსხვავებული მოსაზრება არსებულ პოლიტიკასთან დაკავშირებით. მესმის რომ ცოტა გლობალური კითხვა, მაგრამ ზოგადად რაღაცნაირად რომ გავიგოთ პოზიცია. Very wide global question, but you mentioned that there are legit political questions to Israel, and we should differentiate it from the anti-Semitism. Is Israel officially ready to get this criticism, like political criticism at the moment? I think that there is a discussion. I mean, at the end of the day, Israel, the government of Israel, the Prime Minister of Israel is constantly discussing with President Biden, with President Macron, with Prime Minister Sunak, and the rest of the leading countries or states in the international arena. We can agree, we can disagree. There is always a room for discussion. We are a sovereign country. We will decide on our policies, but there is always an exchange of opinion and discussion because there is also joint projects that we are doing at the international arena together, and we are also, for example, if I'm looking at the global effort against Iran malign activities in the region, and they are pursuing their nuclear program. This is not just an Israeli goal, but this is an international goal. We are being shared on this goal with many other countries. So yes, there is always room for exchange and opinion. But then, same way that Georgia is in constant communication with many of his fellow nations. But at the end, it's up to the government to shape the policy.
რა თქმა უნდა, შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ მიმდინარეობს ყოველთვის დისკუსიები, მაგალითად, პრემიერ-მინისტრი ნეთანიაჰუ მსგავს დისკუსიებს გადის, როგორც შეერთებული შტატების პრეზიდენტთან, ასევე დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთის, ასევე სხვა წამყვანი დასავლეთის ქვეყნების ლიდერებთან. ამასთან, რა თქმა უნდა, ეს არის დისკუსია, ეს ვერ იქნება რაღაც სალმხრივი, იმიტომ ამავდროულად ისრაელი არის სუვერენული ქვეყანა და როგორც მაგალითად სხვადასხვა პროექტების ფარგლებში, მაგალითად ირანთან ატომური პროექტების რაღაც თანამშრომლობის ფარგლებში რაღაც ზღვარის კონტროლის და ასე შემდეგ, მანდაც თავისთავად ჩვენ ჩართული ვართ, რაღაცა როლი გვაქვს, მაგრამ ეს არ ხდება ერთმხრივად ამის გადაწყვეტა, ეს ყოველთვის არის დისკუსია, რაღაცის აწონ-დაწონომა. ისევე როგორც მაგალითად საქართველო იღებს გარკვეულ რეკომენდაციებს და თავისი ინტერესებიდან გამომდინარე ზოგ რეკომენდაციებს განახორციელებს და ზოგს გის ადაპტაციას აკეთებს თავისი ქვეყნის ინტერესებთან მიმართებაში. But what I meant before, there is a big difference between having a political discussion and then calling from the river to the sea, Palestine will be free, which basically means no state of Israel, elimination of all the Jewish people that are living between the Jordan River and the Mediterranean Sea. მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, დაუბრუნდე იმ მომენტს, სადაც ეს აღვნიშნე, რომ ერთია ისრაელის კრიტიკა თავისთავად და მეორე არის ანტისემიტიზმი და ფართოდ გავრცელებული სიმღერა From the River to the Sea, რაც ნიშნავს მდინარიდან ზღვამდე, რაც რეალურად თუ ჩაუღრმავდებით, ნიშნავს, რომ არ უნდა არსებობდეს ისრაელის სახელმწიფო და ყველა ებრაელი უნდა განადგურდეს, ან იქიდან უნდა გააკდონ, ასე ვთქვათ, რეალურად გულისხმობენ განადგურება. When Israel is fighting a murderous terror organization that killed, murdered, slaughtered 1,200 Israelis in several hours in one day and still holding 136 hostages that we haven't received any opportunity. There were no visits by the Red Cross, nobody. უნდა აღვნიშნოთ, რომ ისრაელს აქვს საქმე ორგანიზაციასთან, რომელმაც რამდენიმე საათში ამოჟლიტა 1200 ადამიანი. არა მხოლოდ ებრაელი, განსხვავებული ადამიანი, ისრაელელი. და დღემდე ყავს 126 მძევალი. And some believe that in this situation, Israel is not entitled to exercise its right to self-defense. This is where we're crossing the line. I mean, when the criticism about Israel, on Israel, is completely different than the critical conversation that is taking place with any other democratic nation, this is where we're seeing line being crossed into a different sphere of conversation. ჩვენ ვხედავთ, რომ თუ ისრაელის მიმართ არის, როდესაც აკრიტიკებენ ამ სიტუაციაში ისრაელს, როდესაც მან უნდა დაიცვას თავი ესეთი ორგანიზაციის წინააღმდეგ და როდესაც ისრაელს სხვანაირად სთხოვენ ქცევას, ვიდრე სხვა ნებისმიერ ქვეყანას მოსთხოვდნენ. აი ამ შემთხვევაში უკვე გვაქვს დისკრიმინაციასთან, ასე ვთქვათ. ზოგადად ძიმეთ დავიწყეთ დილართულ საკითხებზე, მაგრამ სამწუხაროდ ეს არის ჩვენი რეალობა. But this is reality. You're right. I mean, I have to say again that I appreciate the fact that you invited this morning also, and I appreciate your audience patience for us doing this in bilingual, this interview. ძალიან დიდი მადლობა, მართალი ხართ. ასევე ძალიან დიდი მადლობა თქვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის, რომ მოთმინებით გვისმენს, მიუხედავად იმისა, რომ თარგმანთან დაკავშირებული პირიქით დიდი მადლობა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის აი ამ ინფორმაციის გაზიარება. იმიტომ რომ თანამედროვე სამყარო ისე იცვლება, ინაცვლება მოვლენები ერთმანეთს, რომ აუცილებელი ასეთ მტკივნეულ თემებზე საუბარი, რომ ეს პრობლემა არსებობს. We have to focus on some of the most ეს საკითხი არსებობს და ეს არ არის შორს, ეს ყველაფერი ხდება somewhere very far. It's happening ამ სამყაროში. და გეხება თვითონ ჩვენგანსაც. Yeah, and applies to each of us. Touches each of us. Thank you. Georgia is not in the Middle East, but it's very close to the Middle East, and I have to say that you're right. It's very heavy, and this is we are waking up every morning to 7th of October.
I mean, for us, every morning we wake up and we realize that we are still reliving 7th of October, that there are still so many people at the hand of Hamas. There are 19 women that are still being held in Gaza by Hamas. We know that they are suffering from sexual violence. We know because Hamas used sexual violence as a tool on October 7. We know that there was a widespread systematic use, that women were raped and tortured before they were executed, and we know that the 19 women that are still being held there, some of them has been suffering from sexual violence, and it's heavy. It's heavy for morning time. This is our daily reality in Israel. Still. მართალი ხართ, ეს ჩვენი ყოველდღიურობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენი სიტყვებისთვის. საქართველოს შეიძლება არ არის ნაწილი აღმოსავლეთის, მაგრამ კულტურულად ჩვენ მაინც გრძნობთ ძალიან სიახლოვეს მასთან. და გვინდა აღნიშნოთ, რომ ყოველი ისრაელელი დღემდე რო ვიღვიძებთ, ჩვენ პირველი გვახსენდება, ჩვენ თითქოს ისევ 7 ოქტომბერს ვიღვიძებთ. ჩვენ ბოლომდე ვერ ხვდებით, რომ ეს მართლა მოხდა. თითქოს ბოლომდე დაუჯერებელი. ძალიან რთულია იმის წარმოდგენა, რომ დღემდე გარდა იმისა, რაც მთლიანობაში მოხდა, დღემდე მათ ყავთ ჩვენი მძევლები, 136 მძევალი, მათ შორის დღემდე რჩებიან გოგონები, დაახლოებით 19 და მათგან ვინც დაბრუნდა, ვინც გაცვლის შედეგად დააბრუნეს, ჩვენ ვიცით ისტორიები თუ როგორ ეპყრობიან მათ ყოველდღიურად დღემდე. სექსუალური ძალადობა იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა დამამცირებელი და სასტიკი მოპყრობა. და ყოველ დღე რო ვიღვიძებთ, ვიცით რომ იქ იმათმა ამ პირობებში გაიღვიძეს და შეუძლებელია რომ რაღაცნაირად მოწყდე ამ რეალობას. მაგრამ რაღაცნაირად მინდა ვისაუბროთ თვითონ ისრაელის ყოველდღიურობის შესახებ, როგორ დაუბრუნდა ისრაელი ყოველდღიურ ცხოვრებას და თვითონ რაღაცნაირად იყო მაგალითი, ხო? გაუტეხელი სული შეიძლება მხატვრულად ჟღერს, მაგრამ ფაქტია, რომ ადამიანები დადიან ბაღში, სკოლაში და ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობენ. ეს იყო ერთგვარი მაგალითი დანარჩენი მსოფლიოსთვის, როგორ At the same ქვეყნის როგორ იქცევიან ქვეყნის მოქალაქეები. At the same time, Teiko wanted to mention that everyone also noticed the spirit of Israeli nation, Jewish nation, that on the daily basis, people start to go to school, to work, and like to show its strength. And კითხო იყო რომ თვითონაც აღწეროს ხო რა ხო თვითონაც აი როგორ ისრაელის მოქალაქეები როგორ შეხვდნენ ამ ფაქტს და როგორ აგრძელებენ ცხოვრებას და აქვე აი ამის შესახებ რომ გითხრათ და შემდეგ მინდა უკვე მის საქმიანობას შევეხოთ უშუალოდ საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენი დრო სამწუხაროდ იწურება და მინდა რომ ისრაელ-საქართველოს ურთიერთობაზე ვისაუბროთ. Describe like now everyday life also in terms of thank you. So thank you for noticing. I think that yes, that what we are seeing is the Israeli resilience, which is not something that only Israel have, but we have been practicing it a lot. So our resilience muscle is quite developed. კი, ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, ჩვენი გამძლეობა გამოჩნდა ნამდვილად ამ შემთხვევაში. We have to wake up, we have to go to school, we have to work because we need the economy to continue to be functional because this war is costing a lot of money. If you are a mother or a father and your boys and girls are now inside Gaza fighting the war, you need to function in order to not to go out of your mind from anxiety and worry. რა თქმა უნდა, ჩვენ სხვა გზა არც გვაქვს, უნდა ავდგეთ ყოველდღიურად, წავიყვანოთ ბავშვების ბაღში, წავიდეთ სამსახურში, რომ ეკონომიკამ ფუნქციური დარჩეს. შესაბამისად, თითქმის ყველას ოჯახის წევრი არის რეზერვში გაწვეული, ან ელოდება ამ გაწვევას და სხვა გზა არც გვაქვს, უნდა გამოვიჩინოთ ეს სიძლიერე. At the end we know that there were nobody else but us is responsible for the
for our future, for the strength of Israel, for the redevelopment and reconstruction that we'll have to do in the south and in the north after this war will be over. საბოლოოდ ერთი რამ ნამდვილად გვაქვს გაცნობიერებული, რომ ჩვენს გარდა ჩვენ ვართ ის უპირველესი, ვინც პასუხისგებელია ჩვენს ქვეყანაზე და ჩვენ უნდა მივიღოთ ეს დარტყმა და ჩვენ უნდა გავაკეთოთ. No alternative for us. So this is what drive us when we wake up in the morning. We continue to do because this is our place and it's up to us. ჩვენი სამშობლოა და ეს გამოძრავებს, რომ ჩვენ უნდა გავიღვიძოთ ყოველ დილით და ისე გავიღოთ ყველაფერი, რაც საჭიროა. და როდესაც ჩვენ არ შემიძლია რომ არ თქვა აი ეს 7 ოქტომბრის ეს საშინელი ტრაგიკული მოვლენების შემდეგ აი ეს კადრები რომელიც ასევე გავრცელდა სოციალურ მედიაში ხო ყველაფერს აქვს ორი მხარე ზოგადად როდესაც მიუხედავად იმისა რომ იყო საშიშროება და საშიში იყო ადამიანებისთვის ისინი იდგნენ და თავისი ქვეყნის ჰიმნს ღეროდნენ ალბათ აქ იყო დამოკიდებულება მოქალაქეებისა და ქვეყნის შორის გამოხატული აი რაიამ რამდენიმე წამიან ვიდეოში რომელიც გავრცელდა Also in many videos that spread in social media on the 7th of October, we saw that besides the threat that was there, people were standing and singing Hatikwa hymn, anthem, and yeah, it was very moving that people's spirit was like strong. We have no alternative, really. I mean, there is no alternative. This is our homeland. The land of Israel, the state of Israel. We will win this war and we will find a way to heal from what happened to us. And we will, there is a very famous high-tech entrepreneur. He was also at some point the Minister of Science in Israel. His name is Halshai. Before this. ჩვენ უბრალოდ სხვა გზა არ გვაქვს სხვა ალტერნატივა. ჩვენ ვართ და დავრჩებით ჩვენ სამშობლოში და გავაკეთებთ ყველაფერს, რაც შეგვიძლია, რომ ის დავიცვათ. და იმედი გვაქვს, რომ იმ ტკივილს, რაშიც ახლა ვართ, დროთა განმავლობაში ვიპოვით გზას, რომ მოვიშუშოთ რამენაერად, მაგრამ ამჯერად ამაზე ფიქრის დროც არ არის. კიდე მინდა აღვნიშნო ძალიან ცნობილი ანტრეპრენორია Israeli is Halshai, and he lost his son on October 7. His son was a soldier, Noni Shai, and he died while protecting citizens down south. ის არის ძალიან ცნობილი ანტრეპრენერი და მან დაკარგა თავისი შვილი 7 ოქტომბერს, როდესაც იცავდა. His youngest son, he was 18 years old. And his Halshai has been going since October 7 and talking about that our answer to terrorism will be by establishing more and more startups and high-tech and to make Israel economy even stronger and more successful and more prosper than what it was before, that this will be our answer to everybody who's trying to eliminate and kill us. მისი ბიჭი 18 წლის ვაჟი დაიღუპა როგორც თქვით და მისი პირველი პასუხი ამ ყველაფერზე იყო რომ ისრაელელები კიდევ უფრო გაძლიერდებიან, კიდევ უფრო მეტ გამოგონებას გააკეთებენ, მეტ სტარტაპს და გაძლიერდებიან მათ აი ამ სულისკვეთებაში. რომ სხვა პასუხი არ არსებობს ტერორიზმის წინააღმდეგ, რომ უნდა გაძლიერდეს. And this man for me is a source of inspiration because this is the answer. Like we'll come better and stronger and we'll create more and we'll contribute more to the world. This is what we'll continue to do. ეს პიროვნება სწორედ ჩემთვისაც არის ინსპირაციის წყარო, რადგან მიუხედავად ყველაფრისა, ამ თავდასხმებისა, ჩვენ გამოვალთ კიდევ უფრო ძლიერი და ჩვენ გავაგრძელებთ, რომ ჩვენი შემოქმედებითი თუ სხვადასხვა სფეროში წარმატებებით არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის ბევრი სასარგებლო რამ მოვიდა. და ჩვენი საუბრის ბოლოს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, მინდა ერთგვარად შევაჯამოთ თქვენი ელჩობის პერიოდი საქართველოში, როგორ შეაფასებდით ამ პერიოდს საკმაოდ რთულ ვითარებაში, ახლა ჩვენ ვისაუბრეთ ხო ამის გათვალისწინებით, მაგრამ მიუხედავად იმისა, თქვენ ახსენეთ განათლების პროექტები, აი თქვათ რა ტიპის თანამშრომლობა იგეგმება და რა უნდა გაკეთდეს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის კიდევ უფრო მეტი გახმავებისთვის. Thank you, Teiko. Just before, in a minute I will summarize. I just want to say one last thing. On Friday, we shared
with several countries information that UN employees that belong to UNRWA, which is the UN Relief and Work Agency for the Palestinian, participated in the massacre. Participated not passively, but very much actively. აუცილებლად გაგცემთ მაკითხვაზე პასუხს, მაგრამ არის ერთი რამ, რაც მინდა აღვნიშნო, რომ პარასკევს დადასტურდა, რომ გაეროს ორგანიზაციის ერთ-ერთი მისი შვილობილი ორგანიზაცია UNRWA, რომელიც არის ადგილზე მუშაობს გაეროს რეაბილიტაციის სამსახურია პალესტინელებთან მუშაობის, დადასტურდა მათი მონაწილეობა ამ ხოცვა ჟლეტაში, მათი რამდენიმე თანამშრომლის. As a response, the United States, Britain, Australia, many European countries already announced that they are suspending the funding for this UN agency until further investigation on this matter. შესაბამისად, რამდენიმე ევროპულმა ქვეყანამ, ამერიკამ, ავსტრალიამ უკვე შეაჩერეს დაფინანსების განხორციელება ამ ორგანიზაციასთან. And this is important because going back to what we said, many people are quoting UN numbers. Now, the UN is not one, but when people are quoting UNRWA and some other UN officials, it's important to know that some of those UN employees are no more than, sadly, Hamas activists. ამ ინფორმაციის ეს ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ჩვენ ისაც ვიცოდით, მაგრამ ეხლა დასტურდება, რომ როდესაც ეს ორგანიზაცია არის წყარო ინფორმაციის რიცხვების, რასაც ისინი მსოფლიოს აცნობებენ, ეს არის ამ ორგანიზაციის წევრები არიან ისინი, ვინც თანამშრომლობენ ჰამასთან და ვინც მონაწილეობაც კი მიიღეს ამ ტერორისტ And back to your დაგეგმვაში. question, I will do it very quick. I know that you're running out of time. First, economy. I talked about Israel and our high-tech ecosystem. The desire, the work that we are doing have been done before 7th of October and hoping to go back to is to see how we can work together, how we can share Israel knowledge and to bring our added value to the Georgian ecosystem here and to do more together. პირველ რიგში მაქსიმალურად სწრაფად რომ შევაჯამოთ დაგეგმილი მიმართულებები. ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ეკონომიკა. თუ როგორ შეუძლია ისრაელს დანერგოს აქ თავისი გამოცდილება, რომელიც შესაბამისი იქნება ეს ჰაი-ტექში ცოდნა თუ სხვა მიმართულებით, სტარტაპებით. And from here, by the way, I'm going to meet two Israeli entrepreneurs that have just landed yesterday in Tbilisi in order to see how they can bring their activity here into Georgia. დღეს მაგალითად აქედან მივდივარ, რომ ჩავხვდე ისრაელელ ინდივიდუალურ ანტერპრენორს, რომ განვიხილოთ ერთად თუ რა შეიძლება განხორციელდეს აქ, რომ ორივე ქვეყნისთვის სასარგებლო იყოს. Education, Holocaust education, but not just. I mean, different ventures in the field of education. განათლება, მაგრამ არა მხოლოდ ჰოლოკოსტის, სხვადასხვა მიმართულებით განათლების. And anything that both our country can benefit from. I know that we are running out of time, so I'll stop here. და ყველაფერი ის სფეროები, რომელიც ორივე ჩვენ ქვეყანასთვის იქნება სასარგებლო. ჩვენი სტუდია ყოველთვის ღია არის თქვენი სტუმრობისთვის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო და გულწრფელი ინტერვიუსთვის. ისრაელ საქართველოს ურთიერთობაზე მე მგონი კიდევ ცალკე უნდა გავაკეთოთ გადაცემა, იმიტომ რომ ბევრი რამ დავჭა სასაუბრო და ვიცი რომ დიდი გეგმები გაქვთ. With much pleasure. და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და დავასრულებ იმით, რითი დავიწყეთ, გისურვებთ მშვიდობას და ვუსურვებ რომ she wishes you. როდესაც თქვენ მოხვალთ მომავალ გადაცემაში, ჩვენ აღარ გქონდეს იმის აუცილებლად, ჩვენ არ დავივიწყებთ, რა თქმა უნდა, ამ მოვლენებს. Next time when you come here, we will keep in mind everything what happened. Thank you, დიდი მადლობა to you and to the audience for having me today. And yes, I sure hope that our next interview will have nothing to do with the war. And will be all about Georgia-Israel relationship and how we can do good for the sake of Georgia, Israel, and the rest of the world. და რაც მთავარია პოლიტიკოსებს, რა ვიცი, ყველას ვინც დღეს რაღაც ამითქმის, ალბათ ყველაზე მთავარი დევიზი, სიმბოლო არის ის, რომ ყველაზე ღირებული ამ ქვეყნად არის ადამიანის სიცოცხლე და მნიშვნელოვანი არის მისი დაფასება და გაფრთხილება. Of course, the main thing is that also the political establishment who is now leading the political situation. The main thing is that human life is one of the most important thing, and we. ადამიანი არის ყველაზე მთავარი ღირებულება.
დიდი მადლობა. გისურვებთ მშვიდობას, შალომით დავასრულებ ისევე როგორც დავიწყე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა.